არა სამთავრობო ორგანიზაციების თავისუფალი თაობა და უმუშევართა კავშირი დასაქმებისთვის ორგანიზებით მთავრობის კანცელარიასთან აქცია გაიმართა. აქციის ორგანიზატორები პრემიერ-მინისტრ გიორგი კვირიკაშვილისგან უსახლკაროთა შესახებ კანონპროექტის განხილვას მოითხოვდნენ. ერთ-ერთი ორგანიზატორის ლადო სადღობელაშვილის განცხადებით დღეისათვის სულ 3000 უსახლკაროა გამოსახლების საფრთხის ქვეშ კი იპოთეკით დაზარალებული 95000 ოჯახი იმყოფება. შემდეგი აქცია პარლამენტთან 16 ნისტაიგეგმა, საიდანაც აქციის ორგანიზატორები მონაწილეებთან ერთად ქართული ოცნების ოფისისკენ გადაინაცვლებენ. ვთხოვთ პრემიერს პასუხს ყველაფერზე, იმიტომ რომ პრემიერთანაც გვაქვს გაგზავნილი ეს კანონპროექტის წერილიც და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ყოველ ხუთშაბათს გიანონსებთ. ყოველ ხუთშაბათს 12 საათზე ვიკრიბებით პარლამენტთან და ვთხოვთ ჯერ პარლამენტს რომ მოაგვაროს და მიზანი დღევანდელი აქციის რა არის რომ მოაგვაროს პრობლემა, რასაც ქვია უსახლკაროთა შესახებ, ანუ ის დანაპირები რაც მათ ჰქონდათ, ეს უნდა მოაგვარონ. 4 წელი გავიდა, 4 წლის განმავლობაში არავითარი წინსვლა ამ თემასთან დაკავშირებით. აქციები გაგრძელდება მანამ, სანამ არ იქნება რეაგირება. ჩვენ დიდი იმედი გვაქვს რომ გება ჭკუას ჩვენი ხელისუფლება თუ არა და მოდის არჩევნები და არცერთი უსახკარო ადამიანის, არცერთი სოციალურად დაუცველი ადამიანის ხმა მათი არ იქნება.